Თაღლითები ყოველთვის არსებობდნენ, მაგრამ მათი გამოჩენა მე-18 საუკუნის ბოლოსა და მე-19 საუკუნის დასაწყისში დაიწყო. დღეს ადამიანს თაღლითებისგან კანონი იცავს, თუმცა ნებისმიერი კანონის გვერდისავლაა შესაძლებელი. Სწორედ ამიტომ, თაღლითები ხალხის გაცურებას მაინც ახერხებენ. ყველაზე მოხერხებული თაღლითების სამეული ასე გამოიყურება. Frank William Abagnale umtrosma 17 წლის ასაკში გაყალბებული საბანკო ჩეკების საშუალებით ბანკიდან 5 მილიონი დოლარი გაიტანა. Ამის შემდეგ ჰარვარდის დიპლომი გააყალბა და ლუიზიანა შტატის გენერალური პროკურორის ოფისში დაიწყო მუშაობა. 5 წლის განმავლობაში აბეგნეილმა რამდენიმე პროფესია გამოიცვალა და ამავდროულად გამუდმებით აყალბებდა საბანკო ჩეკებს. Მისი თაღლითობის გამო 26 ქვეყნის ბანკი დაზარალდა. Am ადამიანის თავგადასავალი საფუძვლად დაედო ფილმს „დამიჭირე თუ შეგიძლია“, რომელშიც ლეგენდარული თაღლითის როლს ლეონარდო დიკაპრიო თამაშობს. ვიქტორ ლიუსტიგი ეს ის ადამიანია, რომელმაც ეიფელის კოშკი გაყიდა. 1925 წელს ლიუსტიგი პარიზში ჩავიდა. ერთ-ერთ ფრანგულ გაზეთში წაიკითხა, რომ ეიფელის კოშკს შეკეთება სჭირდებოდა. თაღლითმა თავი კავშირგაბმულობის მინისტრად გაასაღა და ბიზნესმენებს შეხვდა. Განუმარტა, რომ ვინაიდან კოშკის შეკეთებას უამრავი თანხა სჭირდებოდა, მთავრობამ მისი დაშლა და აუქციონზე გასაყიდად გატანა გადაწყვიტა. ლიუსტიგმა ყველა სთხოვა, რომ ეს ინფორმაცია საიდუმლოდ შეენახათ, რადგან ამას საზოგადოების აღშფოთება არ გამოეწვია. Რამდენიმე დღის შემდეგ კოშკის დაშლის უფლება ანდრე პუასონს მიჰყიდა და სასწრაფოდ ვენაში გაემგზავრა. Როდესაც მან იმავე სქემით ეიფელის კოშკის მეორედ გაყიდვა სცადა, ის დააკავეს და 15 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. George Parkeri ერთ-ერთი უდიდესი თაღლითი იყო. Parkerმა ფული ნიუ-იორკის ღირსშესანიშნაობების გაყიდვით იშოვა. Გულბრყვილო ტურისტებს ისეთი ობიექტები შეძენას თავაზობდა, როგორიცაა თავისუფლების ქანდაკება, ბრუკლინის ხიდი და Madison Square Garden-ი. Parkeri 2 წლის განმავლობაში კვირაში ორჯერ ყიდდა ბრუკლინის ხიდს და მყიდველებს აჯერებდა, რომ დიდ მოგებას ნახავდნენ ხიდზე გამშვები პუნქტის დაყენებით. 1928 წლის 17 დეკემბერს პარკერს უვადო პატიმრობა შეუფარდეს. თაღლითური სქემები, ისევე როგორც მთელს მსოფლიოში, საქართველოშიც აქტუალურია. დღეს ჯიდიპედიას გადამღები ჯგუფი ნამდვილ თაღლითებს ითამაშებს და გვაჩვენებს კონკრეტულ სიტუაციებს, რასაფრთხეები გემუქრებათ და როდის არ უნდა მოტყუდეთ. Ადამიანები, რომლებიც ჩვენს მახეში გაედმებიან, რა თქმა უნდა, არ დაზარალდებიან და ეს მათთვისაც და მაყურებლებისთვისაც ერთგვარი მაგალითი იქნება, რომ მსგავ სიტუაციაში აღმოჩენის დროს არასდროს მოტყუდეს. Საქართველოში უმუშევრობა ბევრს აწუხებს. Ეს ყველაზე ერთ-ერთი აქტუალური პრობლემაა ჩვენს ქვეყანაში. Უმუშევარი ადამიანის აფიორაზე წამოკიდებაც ძალიან მარტივია. Ისინი დადიან გაურკვეველ კომპანიებში გასაუბრებაზე და ეძებენ სამუშაო ადგილებს. Ჩვენ სწორედ ამ ხერხს მიმართავთ. Მე ხელ გავუკავ განცხადებებს და დაველოდები ადამიანებს, ვინც მე შემეხმიანება. Და თუ აკრავს განცხადებებს, სადაც მითითებულია, რომ ერთ-ერთი საერთაშორისო კომპანია ვაკანსიას აცხადებს მენეჯერის თანამდებობაზე და დაელოდება სანამ ვინმე გამოეხმაურება. Თუ რატომ, ამას მოგვიანებით ნახავთ. განცხადებები გაკრულია. ჩვენი გადამღები ჯგუფი კი დროს არ დაკარგავს და სხვა თაღლითურ სქემას გაგაცნობთ. თბილისის მოსახლეობა ბოლო დროს სადეზინფექციო აფიორის მსხვერპლი აღმოჩნდა. საცხოვრებელ კორპუსებში ვითომ რომელიღაც კომპანიის წარმომადგენლები მიდიან და სადარბაზოების დეზინფექციას თავაზობენ. თითო ოჯახიდან თითოლ არსაგროვებენ. ჩვენი ექსპერიმენტიც სწორედ ასე დაიწყება. Მოვედით მოკლედ ერთ-ერთ სადარბაზოსთან, სადაც ხა ჩვენ შევალთ და ვეცდებით, რომ მოსახლეობისგან ავაგროვოთ ვარიანები, ნახოთ რამდენი თანოა. წავედით. ნაწილი დანარჩა და ვაკეთებ სადარბაზოების შეწამას. სექტემბერი შემოგომა და არა იყოს. Უბრალოდ ვეხებთ. ესე იგი ვირუსები როა გავცელებ დეზინფექციებს ვადარებ კორპუსებში. Და ლალას ვაგროვებ თვითონ ამ მომსახურების. ფასადები როგორც კარგი, დიდი მადლობა. აქ დაგეუბნებით მაშინ უბრალოდ არ მინდა შემოვიდეთ სამუშაო ხელში.
მოკლედ ბევრ სადარბაზოში ვიყავით და ხალხი ძალიან მარტივად თხოვდება, როგორც აღმოჩნდა, მე არ მეგონა ეს მარტივად შევძლებდით ამას, მაგრამ ძალიან მარტივად მოხდა ეს ყველაფერი. Და ვაფრთხილებ მოსახლეობას ისევ და ისევ, რომ არ გაიგონ მსგავსმა ხეებში. 21 საუკუნეში აქტუალური გახდა ინტერნეტ თაღლითობაც. Თითოეულმა თქვენგანმა შესაძლოა ერთდილასაც აღმოაჩინოს, რომ საბანკო ბარათი გაძარცვულია. Როგორ დავიცვათ თავი ინტერნეტ თაღლითებისგან? ანუ ყველაზე მარტივი და ყველაზე გამოსადეგი საშუალება ფეორის გასაკეთებლად შემაეს არის წინტერნეტი. იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი ისეთი დეტალია, რომელსაც შეიძლება ჩვენ ადამიანებმა ვოტკორტმა არ მიაქციოს. Magalitat ar fi randomime tipis, magalitat ar fi tipul de informații scăzute, mi-aș da mai ori ați de șirie, de colze cam asta de gheață, dar ești tu să-ți achete ben, are ies puli. Șeizele va ჩვენ veți mi-uhtă și să dăm o ecran, ce ne pira din omeritski, imitor o reală, dar ძალიან ბევრი საიტი სადაც შეიძლება რომ ჩვენი pira din omeritski, ძალიან ბევრი რაღაც მოხდეს. Magitom, იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს საიტებზე ძალიან იშვიათია კრედიტ კარტის ინფორმაციის მოთხოვნა, მანდა გამომდინარე პირადი ინფორმაცია აქ უფრო შეშია. ესე იგი, იმის შეშვამდან თავი დავიცხოთ, პირველ და მეოქციოთ ზევით საიტში რა წერია, და მეოქციოთ თითოეულ ასოს, მაგრამ შეიძლება Forever 21 და Forever 21-ს რაღაც ეწეროს, ეს არის აუცილებელი, ესე თუ მესაზე მეჩნი არის ძალიან ხშირი შემთხვევა, რომ სამას ყოველთვის არ აქცევენ და აფიორის დახობით 80-90% ეგრე ხოვა. Კიდე უნდა მიაქციოთ ყურადღება და დავფიქრეთ საერთოდ რისთვის ჭირდებათ ამათ ჩვენი პირადი მონაცემები, ანუ რეალურად თუ მართლა ვიხდით, მაგ შემთხვევაში გასაგებია, მაგრამ თუ არ ვიხდით, მაშინ ძობი არ შევიყვანოთ. Алло. И ეს группия. Я смен. И გასაუბრებაზე მოგძანდით საღამოს 7 საათზე. დიახ, მისამართი მითითებული არის. კი და თქვენ CV გადმოგვიგზავნეთ, მოგწერთ მისამართს, ელექტრონულ პოსტის მისამართს მოგწერთ და შესაბამისად CV-საც მანდ გადმოგვიგზავნოთ. დიახ. დღეს საღამოს 7 საათზე, კი ბატონო. კარგით. Კარგი ხანდროებით გეუბნებით. აბა. სპერპლი ყავს მე მგონი. შვიცარიაზე დღეს საღამოს დავიბარეთ და გასაუბრებაზე მოვატყუეთ აწას. ფარული კამერები დამონტაჟდა და დავიწყეთ სამსახურის მაძიებლის ლოდინი. ჩვენ გადავხედავთ თქვენ CV-ს, საკმაოდ ისეთი დამოკმაყოფილებელი ყველაფერი, რაც იყო მითითებული. ხელფასიც გეცოდინებათ მითითებული ქონდეთ, ჩვენ არის 5 სილარი. Უბრალოდ ერთი აუცილებლად უნდა უთხრათ, ეს არის რომ 20 ლარს დღეს უნდა გადაიხადოთ აუცილებლად, დამზადდება ბარათი და აი ამ ბარათზე, რა თქმა უნდა, ხელფასიც ამ ბარათზე დაირიცხება და ასევე გაყიდული კონკრეტული პროდუქციაც. კი. აქ ნუ დრო ალბათ ეხა შევხედავთ და 20 ლარია კი. მადლობა თქვენ. კი, ორშაბათ შეგეხმიანებით, ნახვამდის. ეხლა გეტყვით სინამდვილეში რა ხდება, არ დაიბნეთ, ეს იგი ჩვენ ვახტელი კომპანიაში ეს ვაკეთებ სიუჟეტს აფიორაზე და რაში გომარობს ესეთი ჩვენი ექსპერიმენტი იყო, რაც ეხლა თქვენ თავს მოხდა, ეს ჩავატარეთ ექსპერიმენტ სპეციალურ ტიმისთვის, რომ შემდეგში დაითვალისწინოთ მახეში, ესეთ მახეში ვარ გაიყვანოთ. Როგორც სიუჟეტის დასაწყისში ვთქვით, ჩვენს ექსპერიმენტში მონაწილე ადამიანებს არ ვაზარალებთ და ყველას ფულს უკან დაუბრუნებთ.